21 ოქტომბერს მე-19 მიკრორაიონში მომხდარი აფეთქების შედეგად დაშავებულ 8 წლის გოგოზე არაერთი მედია საშუალება წერდა. გოგონა, რომელიც აფეთქების შედეგად მძიმედ დაშავდა, სასწრაფო დახმარების ბრიგადამ კლინიკა რუსთავში გადაიყვანა. ქირურგიული ოპერაციის შემდეგ 8 წლის ნინომ მკურნალობა თბილისის ერთ-ერთ სამედიცინო დაწესებულებაში გაიარა. შემთხვევის შესახებ ადამიანები ბევრს საუბრობდნენ, თუმცა საზოგადოების ნაწილმა არ იცის, რომ ნინი უკვე სახლშია და თავს კარგად გრძნობს. კეთილი ადამიანები და 8 წლის გოგოს გამძლეობის შედეგად ნინის რეაბილიტაციის კურსს საკუთარ სახლში აგრძელებს. დღევანდელ სიუჟეტში აფეთქების და მომხდარი ტრაგედიის კადრები შეგნებულად არ არის გამოყენებული, რადგან დღეს ტრაგედიაზე არ გიყვებით. დღეს ჩვენ გაგაცნობთ 8 წლის გოგონას, რომელმაც ძალიან დიდი განსაცდელი უთანასწორო ბრძოლაში დაამარცხა. კვანცა სანაია და გიორგი მოსიაშვილი მოგიყვებიან. ეს ფერიები სამედიცინო დაწესებულების თეთრ კედლებში დახატა. ამბობს, რომ ფერიების ხატვა უყვარს. საკუთარი ნახატები ჯერ არავისთვის უჩვენებია, თუმცა ფერი, რომელიც მის ნახატებში ჭარბობს, ცისფერია. განმხატული მაქვს ტელეფონიდან, მაგრამ არ ვიცი ვინა. ეს ჩემი საყვარელი მულტფილმია არიელი. ჩემმა ძმამ მასწავლა ხატვა და პატარობიდან ხატვა. 8 წლის ნინი ორთვიანი რეაბილიტაციის შემდეგ სახლში დაბრუნდა. დაბრუნება ჩვეულებრივი არ აღმოჩნდა და პატარა გოგონა სახლთან უამრავი მეგობარი და გულშემატკივარი დახვდა. ნინი მეგობრებსაც ძალიან უყვართ. ვიდეოში, რომელიც ჩვენს გადამღებ ჯგუფს ოჯახმა მიაწოდა, ჩანს, რომ სახლთან უამრავი ადამიანია შეკრებილი და ნინის დაბრუნებას ოვაციებით ზეიმობენ. წინ კიდევ დიდი სარეაბილიტაციო კურსი ელოდება. სახლამდე კეთილი ადამიანების თანადგომით მოვიდა. სახლის სულმალე ნინის ყოველდღიურ ცხოვრებას აუწყობს ფეხს. წარჩინებულ მოსწავლეს პედაგოგები გაკვეთილებს ახლა უკვე სახლში ჩაუტარებენ. მანამდე ხატვას გააგრძელებს. ამბობს, რომ მომავალში ხატვის მასწავლებელთანაც მივა და ამ საქმეს უფრო სერიოზულად მოჰკიდებს ხელს. იყო ძალიან რთული დღეები, მაგრამ კარგი დღეებიც გვახსოვს. ფერუსთაველებს უღმესი მადლობა ჩვენი გვერდში დგომისთვის, სიყვარულისთვის, სიტყვისთვის. Ну, არ ვიცი, მთელი ქალაქი იდგა ფეხზე. მინდა ჩოხოსნების თავი ლიდერს ზვიად, ბატონ ზვიადის უღრმესი მადლობა, რომელმაც აი ნინის პირველი სიხარული სახეზე იყო ზვიადის დამსახურება. როცა რაღაც ცუდი ხდება, ადამიანების ფასეულობები იცვლება. ნინის დედა გვიყვება, რომ მიუხედავად იმ დიდი სირთულეებისა, რაც ოჯახმა გაიარა, ქალაქი მათ გვერდით იდგა. წერდნენ უცნობები და ნინის ამბავს კითხულობდნენ, ვისაც შესაძლებლობა ჰქონდა ხომ თავად მიდიოდა. ამბავსაც იგებდა და მცირედ თანადგომასაც გამოხატავდა. სასწაული იყო, ჯერ შოკი იყო მიღებული, მე არ ვიცი. ამ დინის სიყვარული არსებობენ, აი ნამდვილად არსებობენ. მე ვიტყვი ჩოხოსნების თამად, იმიტომ ხშირად ეგენი მოდიოდნენ ჩემთან, მაგრამ ჩემი კოლექტივი 25-ე საბავშვო ბაღის თლიანი კოლექტივი, 22-ე საჯარო სკოლა, ქალბატონი ლეილა გორგაძე პროფკავშირის თავმჯდომარე მეც არის, აი ყველას დიდი მადლობა, რომლებმაც გადამატანიეს, გვერდში იდგნენ, ჩამოდიოდნენ. სულ ცოტა ხნის წინ მერიიდან შეტყობინება მიიღეს. ნინის ტომოგრაფიის ხარჯებს რუსთავის მერია დააფინანსებს, თუმცა წინ დიდი გამოწვევებია. ნინის სარეაბილიტაციო კურსი ხანგრძლივი და შრომატევადი იქნება. ნინი ყავს ჩოხოსანი, უყვარს ძალიან ხატვა, დადის მწვერვალის სტუდია მწვერვალში მოცეკვავია. ეს ამბავი რომ შეგვემთხვა, მეორე დღეს ჰქონდა სიღნახში კონცერტი, მაგრამ აღმოჩნდი სხვაგან. რავი, წარმატებით სწავლობს, 8 წლის ისე მოვიდა, რომ მართლა არ გამხთომია, ახლა ცუდად პირველი შემთხვევა მაქვს ასეთი. ღმერთს მადლობა, რომ გადამირჩა. და რა ვიცი, შვიდი და წყნარი უყვარს ხელოვნება, ანუ ხატვა, რომელიც თვითონ ქმნის ამ ხატრობას და რა ვიცი, მოცეკვავე ყვავს.
გამძლეობა, რომელმაც პატარა გოგო აქამდე მოიყვანა, თუ ჩვენს ობიექტივს დაუჯერებთ, ძალიან დიდია. როცა განსაცდელი მოდის, ალბათ იმაზე ძლიერები ვხვდებით, ვიდრე გვეგონა. ალბათ 8 წლის გოგოს მაშინ ამაზე არ უფიქრია. ნინის და მის ოჯახს გვერდში დგომა ისევ სჭირდება. ამიტომაც არ უნდა დარჩეს ამბავი ამბად. მით უმეტეს, როცა ამ ამბავში თავარ გმირებს გავიცნობთ.